უფ! ო! აუ, ღმერთო ჩემო! ბოლო პერიოდში ახალი ბუხრის საკვამურები ძალიან დააპატარავეს და ამოძრომა ძალიან მიჭირს. ნია, ჩემო მეგობარო, როგორ გამიხარდა შენთან შეხვედრა? უკვე 4 წლის ლამაზი, დიდი და პრინცესა გოგო გამხდარხარ. შენ ნამდვილად ისეთი შესანიშნავი პრინცესა გოგო ხარ, იაშვილების შესანიშნავი წარმომადგენელი. ჩემო ნია, მე შენზე ძალიან ბევრი რამ გავიგე. ოჰო! მათ შორის ვიცი, თურმე სიმღერა, ცეკვა და ტანვარჯიში ძალიან გყვარებია. იცი ნია, ჩემთან ლაპლანდიაში მე და ჩემი ელფები ერთად ძალიან ბევრს ვმხიარულობთ, ვცეკვავთ და ვმღერით ხოლმე. ხო და თუ მოახერხებ, ერთხელ ლაპლანდიაში მეწვიე შენს ოჯახთან ერთად და ერთად ბევრი გავერთოთ და ვიხალისოთ, კარგი? ისიც ვიცი, რომ დედიკო და მამიკო ძალიან გიყვარს ჩემო ნია. ხო და ძალიან მალე პატარა ბაიას ელოდებით. მიხარია, თქვენ სახლში კიდევ ერთი შესანიშნავი პატარა რომ გაჩნდება და დარწმუნებული ვარ ნია, პატარას ძალიან მოული, ეთამაშები და გაამხიარულებ ხოლმე. ჩემო ნია, მიხარია, რომ დედიკოს და მამიკოს არ აბრაზებ ხოლმე და ძალიან კარგად იქცევი. ხო და რადგან ასეთი კარგი გოგო ხარ, შევეცდები წელს ძალიან მაგარი საჩუქრები მოგიტანო და რა თქმა უნდა ძალიან გაგაბედნიერო. ხომ იცი, მე მთელი წელი თვალყურს გადევნებ, ასე რომ შენი ყველა კარგი საქციელი ძალიან მაბედნიერებს ჩემო ნია. ახლა კი დამშვიდობების დრო მოვიდა. ძალიან გამიხარდა, რომ ერთმანეთს შევხვდით. ახლა გავიქცევი, კიდევ ბევრი პატარა უნდა მოვინახულო და ყველა გავაბედნიერო. აბა, ნახვამდის! ჰო ჰო ჰო!